მინდა ცეცხლის შესახებ წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმრებს ვარკეთილის ივერიის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანო იაკობ უშიკიშვილი იმყოფება ჩვენთან გადაცემაში სტუმრად მშვიდობა მამაო დაგურცეთ ქრისტიანს და ასევე ჩვენთან ერთად გადაცემაში იმყოფება სტუმრად დავით მებსალმუნის სახელობის მამათა მონასტრის Del Monazoni, Mikhail Bregoadze. Shvidoba mamaom, ravals daesarit, gilotsavt pirovikshi abgomis tsqinvali dresastavs. Aseve chvens gilotsavt, ravals daesarit. Didi magloba. Da, sursom tkventan ertat visaobrot im udides sastavulze, romotsats tsqinda tsetskhlis gardamosva. Kvia da romlis momstranis martsos qovotsriurat khvdebit chven abgomis tsqinvali dresastavulze. Es saotsari ram aris. Da, udidesi motzvoba imisa ro Kriste axtga. Tsetskhli aris masstavlebeli sastavuli titon sitqo geuneba rom is gvasstavlis ragatsas. Da qovel did shabats avdgobis tsina dges litaniobis shemdeg rotsa patriarki shebrzandeba da lotsulobs gardamodis tsetskhli qutaevrivi tsetskhli romelsats pirvel khanebshi aqs tsetskhlis buneba ara aqs uprostorat is arzvas საოცარი რამ არის და შემდეგ ის იძებს ჩვეულებრივ ბუნებას ცეცხლისას. Უნდა ითქვას რომ ეს ცეცხლი ახალი არ არის ქრისტიანულ ეკლესიაში და საერთოდ სამყაროში ცეცხლი თუფალი ბევრჯერ ამოწმებდა ჭეშმარიტებას. აი ილია თესბიტელთან არის ცეცხლის გადამოსრო როცა მან ჭეშმარიტება დაამოწმა ასევე როდესაც მოსე ლოცულობდა მაყოლოვანზე მაყალი იწოდა ეგიდა ცეცხლი და არ იწოდა ასევე ამ ღვთაებრივ ცეცხლსაც აქვს ასეთი თვისება ის პირველ ხანებში არ წავს და მოწმობს რომ ქრისტე აღსდგება კვირა დღეს ამ ცეცხლის გარდამოსვლას დაკავშირებით არის სამი მთავარი პირობა ასეა ჩამოყალიბებული აუცილებლად კუბოკლიაში უნდა ლოცულობდეს მართლმადიდებელი პატრიარქი აუცილებლად უნდა მოდიოდნენ იუდეის უდაბნო და საბა განწმენდის ლავრიდან ბერები ისიხასტი ბერები და უნდა ევედრებოდნენ ფალს ცეცხლის გარდამოსვლას ასევე არაბი მართლმადიდებელი ქრისტიანები უნდა ამბობდნენ რომ ჩვენი რწმენა მართალია და სწორედ აი ამ ყველაფრის დასრულების შემდგომ გარდამოდის კუბოკლიაში ცეცხლი ღვთაებრივი იქნებ მოკლე ისტორიული პირველად როგორც გრიგოლ ნოსელი ბრძანებს წმინდა გრიგოლ ნოსელი ასევე იოანე დამასკელი რომ პირველი ნათება ღვთაებრივი ხილო პეტრე მოციქულმა მაგრამ ფაქტები თვითონ ისტორიული ფაქტები პირველად ფიქსირდება მესამე საუკუნეში ეს იყო პატრიარქი ნარცისი მის შესახებ ამბობს ჰიმნოფილოსი ასეთი და ისტორიკოსი იყო რომელიც გვეუბნება როდესაც გაუთავდა ძეთი მან მოითხო პატრიარქმა ნარცისმა რომ ჩაესხათ კანდელებში სილუანის საბანიდან ამოღებული წყალი და პირველად მაშინ ფიქსირდება. შემდგომ უკვე მეოთხე საუკუნეში ევსები კესარიელი ისტორიკოსი ბრძანებს როგორც კი ელენე დედოფალმა აღაშენა ტაძარი აღდგომისა პირველი ცეცხლი მაშინ დაფიქსირდა. ცეცხლის შესახებ წერენ ასევე მუსულმანი, არაბი ისტორიკოსები, ასევე იურისტები არის ასეთი ისტორიკოსი სანუდა რომელიც წერს რომ აი იკრიბებიან ქრისტიანები მართლმადიდებლები აღდგომის საფლავის წინაშე და დიდი ლოცვების მერე გაძლიერებული ვედრების შემდეგ გარდამოდის ცეცხლი ასევე არის ასეთი აჰმედ ელ კასიმი რომელიც ეს იყო იურისტი წერს რომ ესე იგი იკრიბებიან მართლმადიდებელ მათ შორის მუსულმანები მიაქვთ კანდელები თავიანთი და მართლმადიდებელთა პატრიარქის ვედრების შემდეგ გარდამოდის ცეცხლი და ეს ცეცხლი მიაქვთ თვით მეჩეთებში და ამას ესწრებიან თვით მოუძინები მუფტი ამირა და შემდეგო ეს ამბობს რომ ინფორმაციას აძლევენო ბაღდადის ხალიფას რომ გარდამოვიდა ცეცხლი და ამ ცეცხლთან დაკავშირ საინტერესო ამბობენ რომ თუ ადრე გადმოვიდო და კარგი მოსავალი იქნებოდა თუ გვიან ცუდი ესეთი მიდგომაც იყო და არის ასევე საინტერესო ისე ჩვენ თქვით რომ უცოდ მართლმადიდებელი პატრიარქი უნდა ლოცულობდესო და ცნობილი 1559 წელს როდესაც სელჩუკებმა დაიკავეს ეს ტერიტორია და იერუსალიმის ხელიდან ხელში გადადიოდა ძალიან საინტერესო ფაქტია რომ მონოფიზიტებმა მოისყიდეს სელჩუკი სამხედროები ჯარისკაცები და თვითონ შევიდნენ და არ შეუშვეს მართლმადიდებელი პატრიარქი და იცით ეს არის ცნობილი რომ სვეტი გასყდა და იგად მოვიდა ცეცხლი და ასევე ცნობილი რომ ესეთი ოფიცერი იყო ანუსი რომელიც ზედა იარუსიდან უყურებდა ამ ყველაფერს და ისე გააოცა ამან რომ
გადმოხდა იქიდან და ყიროდა მეც ქრისტიანი ვარ და შემდეგ ის მოკლეს და დაწვეს და ის ფერფლი ქრისტიან ეკლესიაში ინახეოდა. ეხლა ამ სვეთთან დაკავშირებით კიდევ იყო მთელი რიგი პოლემიკა, რომ ეს მიწის რომ გახეთქა და ასე შემდეგ და შემდეგ და აი ორმა ცნობილმა მეცნიერმა ეს იყო ბერძენი, ერთ-ერთი იყო ბერძენი, პაპანდოპულოსი გიორგი და მეორე იყო Evgeni Morozovi, რომელთაც შეისწავლეს ეს და დაადგინეს, რომ ეს იყო დიდი ელექტრო განმოხტის შესახებ გახეთქილი სვეტი და არანაირი მიწისძვრა არ იყო. აი არაბებთან რაც არის ის აუცილებლად მინდა ისიც თქვა, სანამ სხვა ისტორიულ ფაქტებს მოყვებოდით. აი არაბები რომ აუცილებლად უნდა იყვნენ არაბი ქრისტიანები, ცნობილია რომ 1800 წელს, როცა ბრიტანელთა ხელში იყო ეს, მაშინ ისინი გამოაძევა ბრიტანეთის გუბერნატორმა. Da, sana, ikamde ar gadmovida, sana patriarh Mara Kurtharo isini sheiqvana. Aseve ar marto tsarmoidginet ekhla dges kidev aris khome ragatsa eset ečvis tvalit uqureben am tses da tsarmoidginet es arabebi romlebits esegi rogori mkvetrebi arian da radikalebi arian es sarzmoneba mati eseti mkvetria. Წარმოიდგინეთ, როგორ იქაურობას გაჩხრეკდნენ, როგორ დიდ ტერორის ქვეშ იყვნენ პატრიარქები და რომ არაფრის შეტანის უფლებას არ მოდის ილუქება. აი ცნობილი ნიკიტა ამბობს ესეთი კლერიკოსი ბერძენი, რომ დაიბარა, ესე იგი, ქრისტოდულოსი, არქიეპისკოპოსი იერუსალიმისა და უნდოდა რომ აღარ გადმოსული, აღარ შესულიყვნენ ამაში, რა ქვია, კუბუკლიაში, იმიტომ რომ თქვენს გამოვო ეს ჯადოსნო, ჯადოსქრობი თუ გადმოიწევთო ცეცხლო და თქვენს გამო არა თუ ქრება ქრისტიანობა, მთელი სირია გახდა ქრისტიანი მუსულმანთა გამო და აი ამ დროს, როცა ის აკრძალვას აპირებდა, რომ კუბუკლიაში შესულიყო პატრიარქი, სადაც მაცხოვარი გამბან ესი გადმოვიდა ცეცხლო და ეს ამბავი რომ მოვიდა პრეტორიაში, წავიდა თვითონ ეს ამირა, შევიდნენ და მისცეს უფლება, ვეღარაფერი ვერ თქვეს, იმიტომ რომ ცეცხლი გადმოვიდა სხვადასხვა ადგილებში და აი მაშინ გადმოვიდა ცეცხლი. ასევე გერმანელი იოჰან, ასეთი სახელით არის მოგზაური, ჯვაროსნებს დაყვებოდა, ის აღწევს. ასევე აღწერილი არის შვეიცარიელი მოგზაური ფელიქსი ამბობს ცეცხლის შესახებ, თუ როგორ ხდება, რანაირი რიტუალი ხდება, რომ წითელ პარასკევამდე ანთიაკანდელი და მე ყველაფერი ქრება და შემდეგ გადმოდის ცეცხლი. Ну სხვადასხვა ისტორიული ფაქტები ადასტურებენ, ასევე აი პაპი ურბანოსი ქადაგებს ამის შესახებ, ასევე სომეხი კვირიაკოს განძაკელი მოწმობს იმის შესახებ, რომ მაღდგომის წინა დღეს გარდამოდის ცეცხლი. უამრავი ისტორიული ფაქტი ადასტურებს იმას, რომ საფლავზე გარდამოდის ცეცხლი და როდესაც ჩვენ ვიყავით, აი წელს ჩვენ ჩამოვიტანეთ ცეცხლი, ჩვენმა დელეგაციამ იქ ვიყავით, ეს იყო საოცარი რამ, რომ როდესაც ჩვენ მივიღეთ ლიტანიაში, ლიტანიობაში მონაწილეობა, ამ ტაძარში ესე იგი არის, ნუ არიან სომეხი ეროვნების რუმინელები, ბულგარელები, რუსები, ბერძნები, ქართველები და ეს საოცარი ერთობა ხდება, აი როდესაც საოცარი სიხარულია, რას აკეთებ, რას ამბობ უკვე აღარ იცი. როდესაც შეგძანდება უკვე პატრიარქი კუბუკლიაში, როგორც ცენტრი, აი ეს ემოცია სანამ ცეცხლი გადმოვა. ეს ემოცია უნდა განიცადო ამის გადმოცემა. და კადრებიც ნახეთ ჩვენ და ძალიან ემოციური კადრებია და აქ არის ყველა თავის ენაზე ამბობს ქრისტე აღდგა, ჯერ აღდგომა არ არის და აღდგომის სიხარულს მანაუწყებელია და საოცარი ეს ტალღა-ტალღა გადადის, ეს თქვა რუმინელები, ბულგარელები, თქვა სერბები, რუსები, ქართველები, ბერძნები, როგორ თავის არაბები საინტერესოდ ამბობენ ქრისტე აღდგას, მერე პასუხობენ. ეს არის საოცარი ემოცია. ეს ეკრანიდან ვერ შეიგრძნო, აუცილებლად უნდა განიცადო. მამა მიქაელ, საინტერესოა გვესაუბროთ იმ შესახებ, თუ ბოლო პერიოდში თუ შეიცვალა რაიმე აი ცეცხლის გარდამოსვლის დახვედრის ცერემონიალში. თვითონ ძალიან საინტერესო მოვლენაა ეს ლიტურგიულად. ჩვენ თუ ეხლა გავიაზრებთ თვითონ ტერმინოლოგიურად ცეცხლის გადმოსვლას, ბერძნულად ამას ჰქვია აგიოფორს, წმინდა ნათელი. რუსულად ამას ჰქვია ბლაგადატნეაგო, ანუ მადლიანი ცეცხლი. და ქართულად ჰქვია ცეცხლის გარდამოსვლა. ანუ ქართველები აქცენტს აკეთებენ თვითონ იერუსალიმში მომხდარ მოვლენაზე. და ბერძნული აქცენტს აკეთებს თვითონ იმ ლიტურგიულ მოვლენაზე, რომელიც მერე მთელ მსოფლიოს მოედო. საქმე იმაშია, რომ თვითონ ეს წმინდა ნათლის მსახურება შემორჩენილია ყოველ კვირეულ მსახურებაში. რაშია საქმე? ჩვენ დღეს, როდესაც ვწირავთ კვირაობით, კვირა არის აღდგომის დღე და თითოეული კვირა დაკავშირებული აღდგომის საფლავთან. და ნათლის მსახურება დაკავშირებ პირდაპირ არის გადმოტანილი იქიდან მსოფლიო მსახურებაში.
da, drevandeli ai tundat ceasula, scădăscua cu etnis martmadi de blebiz, da, iki da natlist amogeva, irda pirariz, tocali ca și rimisteriul Moulinastan, rodesat matshoris nateli, muepina, telkoekana z Ierusalimida. Da, zalien s-a interesuat, magalitat, ce în goc, asta e didim cuhri. Didim cuhri, rodesat, muhuteli, sacet cuhri, cedis, ștebam cuhri, șesula, zvelm sa hurebaši, muhuteli, ședioda, candelit. Da, sacet cuhri, holodam candel, ukamemta. Da, rodesat, ședioda, amismere, ștebuda, am candelit, anteba. Ogond, scoapete nepsi, ștebuda, simbolurat, da, Ierusalim iho, isadgili, sadat, realurat, ahsruta. Zalian s-a interesat, ari, ahterili, tuton, sahurebaši, ai magalitat. Igive, pormi, ce morceni, gok, ce marhus sahurebaši, radgan marhus sahurebaši, velaze istorie ulim sahurebaši, velaze zveli porme, bie, ce morceni. Pirvel șeci, ruci, rodesat, budeli, ședis, sakurtheverši. Ticesul a sacat, simtul a zelat sahuriba, garet hteboda, da guian hteboda, șesul a sacat, da zimnaș sacurt hevelci, dgams, santels, trapeze, zminda trapeze, anu sacurt hevelze, da rodesat, ikit heba, meurit, da starim tvoli, ba gamuag dambovs, nateli cristesi, ganatlev scovelta. Da, zalia s-a interesat, ari ahterili, ai ieșit șesul, pirul șesul, ieșit eriarom, mnatem, andros, Agantos santelni, da, deli șem, tu ești bine să trapezi. Anu, anteba, santelebis, andrus hteboda. E sari, udzvelesi, ebraulic, esi, rodesat moses da ubara ufalmarom, rodesat musa gamudeba, sa kurtheveli și antet candlebi. Ai es udzvelesi, esi, atas leulebia, modis udzvedat. Aseve, zalian s-a interesua, drevandeli, sahareba, rodesat ceruk i tchudobda, murcunem, sa i dresatski. Uria testelie, și mocenie, cu teclesia și sahare bizdrusul na Anton Santle. Ase hteboda, zvele eclesia și rodesat, mudeli, ședioda, ase hteboda, șesula, ședioda, antebda santels, am santels, mere gadauk idebda murcuneps, da, ichit hteboda sahareba. Da, zalion s-a interesat, rodesat, ciuem, ichit hulot, sahare biz, aiam monacuiț, ichit hulot, aset loțos. Gamu abțin, gulta și neacionta, ca să poare meu pe uhtis, mecnere bisa, nateli și nimeni domeni. Anu, natlis psahureba, ce eu gaus, dzirita dat șesulaze, anu rodesa sakurtheul și ședis muhuteli, da isa ahureba, romenc, sau cu nebis gandalova și agresulebu da Ierusalim și gadmutani liemere, cu el aime eclesia și romenc Ierusalim și madlimiru. Tu gaus, odzulat mașiari astiat gili, rodesa udidesi patriarchii, este ghiarul, nișvilebma, armoi, rezultate, brivi, cecli, da, suaceți, da, antes, s-a curtheulis, este ghi, s-a scurpolo, cecli. Da, i sini uplisa, da, i sa agenda, da, iupe. Anu, ai stvitone, zecneba, zeciuri, natlisa, da, cecli, sa, uccuetia, martmani de blur, sa hurebaș. Cuenta, sa cartelul ăsta, zalion didica, ușirie, tu, matscuri, sa aplaus, toroc nobiliaru, ata sa s-a tronz la Švicel, srodesat, saladinma. Ierusalimi, da, ikawa, nela, nela, uamravit, azeri, gadakete, bina, a čamu ortom, kristianem, da, gadakete, mečete. Da, gadacuita, matshori saplavic, gadakete, mečete. Da, snobili paktia, rodesat saladini mi vida, ceslis gardamos, laze, undodar, utkvarom, argadmola ceslida, eskada, azeri, gadakete, mečete. Nistvalc in mohta, ceslis gadmosula, nistvalc in mohta, lamprisanteba, da, saladina es lampari, urgel čakrobina. Rodesat mesa metainto, cam uat schadaro, Criste, saplaus ar șehe barav. Aris ki dertim nișnolovani pacti. Natlis psahure bari, irta dertim psahure ba. Martmadi de blur sam aroși, rodesat sam psahure baze, dastre buliarien, scoa confesist aromat gemeli. Mizezi, mizezi isarirom, cecclis gadmoslis, antatlis psahure bis, aes movlena, imdenat, nișnolovani de popularul lui cu Ierusalim și de imdenat. Garantie bis momcemi horom, da icau da mart musulmane bisagan, adgilobriu cristianus. Hvela, somers, etiopels, da copts, egipteți. Undo da un nacili copilico am sahure bis, da tvitonas dațuli copilico misit adrebi Ierusalimși. Da, ideu Criste saplos, este tim nici nu anime ulei narrație mate, este aris cartul idroșa. Rața austriatul nautcat, mocle, tu arii amistro.
Istorom, Twiton, Trevandeli, Cartuli Drușe, este aris Criste Saplavis Drușe. Da. Am Drușe, dres pretenzia, drogurți copteps, aseve latineps, aseve etiopeleps, da, aseve tilichel soheps. Magram, Radgan, visați ecutnul, da, Saplavis misi cu Drușe. Cartul este saplav, e cu tundat metodhmete sau pe. Dar martor cartul este șezlot, ahmartul este droșit, matschori saplav este droșit, șezul este în Ierusalim și, da, martor cartul este areșinul, da, am droșit aprialeba. Dar dacă e zdroșa, ratul nu e cu saplav este droșa. Esaris tetri poni, am droșa, esaris matschori scheuli, da, huti ciriloba, esaris matschori huti ciriloba, ori helze, ori pexe, da, erti perci. Da, ეს არის დროშა აღდგომისა და ჯვარცმისა, ჯვარცმისა და აღდგომისა. Ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ ქართველებისათვის ძალიან დიდი პატივია, რომ ეს დროშა არ იყო მარტო ქრისტეს საძმოს საფლავის დროშა, არამედ დადგა დრო და ეს გახდა სახელმწიფოებრივი დროშა. Ეს ძალიან დიდი მოვლენაა ქართველებისათვის. Mama Ioco, როგორც აღვნიშნეთ, ამ წელს თქვენ ესწრებოდით წმინდა ცეცხლის საქართველოს შემოგზანების ცერემონიალს. Ხო, აი თქვენი ემოციების შესახებ რო გითხრათ, როდესაც ტაძარში პირველად შეაბრძანებთ აი ამ წმინდა ცეცხლს და ხალხის მრევლის სიხარულს უყურებთ, ეს ალბათ ძალიან დიდი ემოციებია, ხო? Რა თქმა უნდა, მაგრამ მე მინდა ცოტა ერთი სიტყვაზე თქვა, რომ აი რაც შეხება აი ამ ცეცხლის გარდამოსვლასთან დაკავშირებით და მე ჩვენ ემოციებზეც ვისაუბროთ, რომ თუ დრო არის, რა თქმა უნდა, რომ ეს ამის არ წმონება არ შეიძლება. Ფაქტიურად უარყოფა, ხო? აი სულიწმინდის გმობა უფალი ამბობს არ მეტევება ადამიანსო. Სასწაული ხდება სულიწმინდის მადლით, ხო? Შეიძლება ძისაკაცის გმობა მეტევება, შეიძლება ვერ ჩაწვდნენ განკაცების საიდუმლოში, ხო? ეს დაფარულიყო ანგელოზების, იმიტომ რომ უფალი მაღლდება, სამოსწერია რომ აღხვენით ჯენ თქვენ თავად აღხვენით ჯენ საუკუნე და შევიდეს მეუფედი და კითხულობენ ვინ არის მეუფედიდების. Შეიძლება ეს ვერ გაიგო, მაგრამ როცა ასეთი ცხადი არის ასაული, ამის უარყოფა ეს გმობა არის. იმიტომ რომ ღვთისდაღესრულება ესა და ასე მარტივად არ შეიძლება მიდგომა სასწაულისა. Მერე კიდევ როდესაც შეიძლება არ დაიჯერო თომასავით, ხო, უფალმა რო თქვა რომ ნეტარია ვისაც არ უხილავს და მიერწმონ. Așa și el va ჩაბრძანდა Ierusalim și da, nahon roț gadmoitans patriarh ce s-a mas ramhela zalak, șeinteb helze, tocmai la ziadvila ta alebadiet mizgeri, tocmai șeinteben, hot, mebze, itareben, amas, este cadrebi șans da, ara ara vina razian de zaho, es tschadia, tvalica na hawis asta, ora, tvali roi curte, va și el verhe da, rodis garda i kneva uxan mar. Ეს არის ცხადის ასა, ეს მე ჩემ ხელებზე მაგამოცდილი, ხო? რომ სპეციალურად ვინთებდი, რომ რაღაც აი მათი ჩემშიც კიდევ ერთხელ გამტკიცებულიყო ის რწმენა, რომ ეს უნიფთო ცეცხლია და მე ის გარდა იქნება უნიფთიერ ცეცხლი. ის რომ მართლმადიდებელში ხელთა ხელში გადმოდის ეს, ნუ დიდება უფას, იმიტომ რომ ჭეშმარიტება ერთია გზა და ერთია სიცოცხლე, ერთია ჭეშმარიტება და ცნობილია ის ხო რამდენი ფაქტი მოუყევით, ხო? რომ და ის კერა მოსულმანები. Ეს საგანგებოდ შემოწმება, ამ ხდება შემოწმება. მართული სინებს ბისკი გაუკეთეს ბამბის პიტირის მაგივრა და აენთო ცეცხლი, ხო? Და ცნობილია აი ლათინის ისტორიაში. Კარეთაც გადმოსულა. Აი კიდე უამრავ ამ კადრებს ჩვენ ეთერში. დიახ. Ნამდვილად ძალიან დიდი ემოცია არის და ვისურვებდი რომ ჩვენ ერთხელ მაინც განგვეცადოს ეს ემოცია. ლათინებთან არის ასეთი რომ მათ 1101 წელს არ შეუშვეს და არ გააკარეს მართლმადიდებლები, მათ ეს ერთადერთი წელი ფიქსირდება ნუ ოფიციალურად რომ არ გადმოვიდა ცეცხლი კუბუკლიაზე, კუბუკლიაში და აი ამ ამას უნდა ესე იგი აი ამას უნდა დაჯერება, ამის უარყოფა ეს ძალიან დიდი პრობლემა ადამიანისთვის და რაც შეეხება ახლა ემოციებს და კიდევ ცნობილია კიდე არ შეიძლება არ ითქვას რომ ნიკიტა ჩოლოყაშვილი ქართველი ეპისკოპოსი რომელიც ქართველ ჯვრის მონასტერში აუცილებლად ესწრებოდა კუბუკლიაში ამ ცეცხლის გარდამოსვლას და ეს დიდი პატივი ჰქონდა და ღმერთმაინებელს დაგვიბრუნდეს ეს პატივი. ასევე კუბუკლი ორნაწილიანია, ხო? ანგელოს და ეკვდერია და თვითონ სადაც მაცხოვარი იყო და დასვენებული და აღდგომა მოხდა, ხო? Ik შიგნით ანგელოს და კუბუკლიაში რომ გადივართ მე სადაც მაცხოვარი იყო დასვენებული მას კარი კი არა აქვს. Ის პატრიარქი ჩანს როგორ ლოცულობს იქ და იმ ანგელოს და კუბუკლიაში დგას იქ სომხების ეკლესიის მონოფისი და წარმომადგენლები კათოლიკეს თქვა არაბი კოპტები არაბების წარმომადგენლები და ამ შემდეგ ანუ
ეს ადღაც იქ არ არის პატრიარქი როა ეს არ ჩანდეს. ის ჩანს როგორ ლოცვის კარიერა ანგელოს და კუბოკლიაში უბრალოდ ანგელოს და ეგვიპტეში დგანან იქ ადამიანები და ეს თავიდან საოცარი დიდი ჩხრეკვა მიდის. იქ აი მე ეს პარასკევს პარასკევს უკვე ქრება ყველა სანტა ყველა კანდელს აქრობენ. მე ხდება დიდი ჩხრეკვა სამჯერ მიდის ამ ეს ჩხრეკვა. მე ხდება ამის დაბეჭდა საფლავის აი როგორ დგას მე ნახე სანამ დაიწყებოდა არაბები შემოსვლა იქ დაბეჭდეს იქ დგანა სამღვდელოება როგორც მართმაიდებლების ბერძნები თქვა სომხები ამ შემდეგ კარებთან დგანა მე მოდიან ეს არაბები თავისი ყიჟინის და საოცარი ემოცია შემოაქვს არ ვიცის გასაოცარი რამ არის როგორ ის თავი ცოცხალ რწმენას როგორ გამოხარ ხარიათ რო ისინი ჭეშმარიტების მატარებლები არიან და შემდგომ იწყება ლიტანიობა სამღვდელოს შებრძანდება პატრიარქი და ვედრებისა ლოცვა გადმოდის ეს ცეცხლი და აი ეს ემოცია ჩამოყვა საქართველოშიც საოცარია რომ მიმღებლობა არის ამ სიხარულისა ჩვენ როცა სამებაში შევბრძანდით როგორი სიხარული დაქვდნენ როგორი ემოციი დაქვდნენ მე უწმინდეს მივარდით ეს სანთლები გადასახა ჯვარი და 33 სანთელია როგორც 33 მაცხოვრის ამ ქვეყნიური ამ ცხოვრება ამ ქვეყნიურ ცხოვრებასთან დაკავშირებით და შემდეგ გვითხრა мама გურამ გურამიშვილს და მე რა ეს ჩაიტანე და გადაეცით მრევს თქვენ უნდა გენახოთ სანამ გავიარეთ კარიბჭემდე ესე იგი აი როგორ გამხატავდნენ სიწმინდესთან მიახლების სურვილს ეს არის ბედნიერება რომ ადამიანი შეუძლია მიიღოს სიწმინდე რომ ეძებს და ესწრაფის ამ სიწმინდეს და ეს იყო საოცარი რამ მე მე როცა ჩემ ტაძარში მივედი ჩემ თასვეუნებოდი ეს შევიტანე მეთქი ის ხმაური შევიტანე რაც მე იერუსალიმში ნახე იმიტომ რომ საოცარი რამ ხდება იქ საოცარი ახტაცება საოცარი სიხარული ეს შინაგანი გარეთ არის გამოსული ადამიანის სახეებზე და ეს ხმაური ეს ყიჟინა ეს ლოცვა ეს ვედრება ეს ღვთისდიდება საოცარი სანახავია აი განცხადეთ და იხედავთ რომ თუ კბილას უფალი ამას უნდა განცდა ამ ყველაფერს და გული უნდა გაუღოს ადამიანმა ესაც და უბედურობა ის არის რომ დარჩი ამ მადლის გარეშე ამ სიხარულის გარეშე და მე ვფიქრობ რომ ინებოს ღმერთმა და როც თქო უფალს რომ ყველამ განიცადოს ეს რა არის აღდგომის სიხარული ამინ ამინ მამა ხერ დამატება გსურდა დამატება გსურდა ის რომ თვითონ ეს ჩვენ იერუსალიმურ ხელნაწერებში აღწერილია ამ ნათლის მსახურების სააღდგომო ფორმა რომელიც მე რუსული წესდების მიხედვით ჩვენთან დატევებული იქნა. ანუ ის რომ ყველა ეკლესიაში ქრება ეს სანთლები და ჩვენ ვიმყოფებით რაღაც წყვლიათში სანამ უფალი მოვიდოდა ვიმყოფებოდით წყვლიათში. ეს განცდა ეკლესიაში იყო ლიტურგიული. და ძალიან საინტერესოთ არის აღწერილი მე-12 საუკუნის წყაროში გვაქვს, მე-7-შიც აგვაქვს ეს ჩვენ აღწერაში ქართულში, როდესაც ეკლესიაში აღდგომა დღეს ქრება აბსოლუტურად ყველა სანთელი. და ხოლო წინამძღვარი ანთებს სანთელს საკურთხეველზე და იმ სანთლის ჩაღდება მერე მთელი ეკლესია. ეს იმას გულისხმობს, რომ ამ დრომდე სანამ ქრისტემ კუდრეთით აღდგა, ყველა ვიყავით წყვდიათში, ამ წყვდიათს ყველა განიცდის მატერიალურად ეკლესიაში ლიტურგიულად და მერე ეს გადანთება ამ სანთლის ხდება ის ხდება უკვე იმის მაუწყებლად, რომ მაცხოვარი მოვიდა და ნათელი თვითეულ ადამიანს მოეფინა. ამიტომ თვითონ ეს სახურებაც რო აღდგეს ჩვენთან თან მითუმეტეს ჩვენ იერუსალიმის ცეცხლი გვისწრებს ხშირად აღდგომა დღეს და შეგვიძლია არა თქვენ ავანთოთ საკურთხეთრა ესე იგი საკურთხეველზე ეს ცეცხლი არავე პირდაპირ ჩამოტანილი ცეცხლი გამოვიყენოთ და პირდაპირ აი ეს ცოცხალი კავშირი აღვადგინოთ ლიტურგიული იერუსალიმთან იდგა мама ბოდიში მცირე ეკლესია თვითონ ტაძარში კუბუკლია როცა ვერ ჩავდიოდით თურმე იერუსალიმში იმ რთული პერიოდის დროს იქ ანთებდნენ ცეცხლის კუბუკლიაში და გამოყოფა აღდგომის ტაძარი რო გვაქვს იქ ხდებოდა ეს ანთება გამოგზანება იქ სიმბოლურად ძალიან დიდი მადლობა აქ მადლობ სტუმრობისთვის მე ვისურვებდი რომ ძალიან დიდ ხანს გავყოლოდეს ის სიხარული რაც წმინდა ცეცხლის გარდამოსვლას ახლავს და საერთოდ წმინდა ანუ აღდგომას ახლავს თან და გემშვიდობით, მოკლედ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, რომ გისმენით და იმედი გვაქვს, რომ ჩვენს მაყურებელსაც ბევრი საინტერესო მნიშვნელოვანი ინფორმაცია მივაწოდეთ თქვენი დახმარებით. სწორედ ამისათვის გმადლობთ. მადლობა სტუმრობისათვის. ჩვენს ტელემაყურებელს გაცემს სტუმრები იყვნენ ვარკეთილის ივერის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი იაკობ უშიკვიშვილი და დავით მეფსალმუნის სახელობის მამათა მონასტრის მღვდელმონაზონი მიქაელ ბრეგვაძე. გემშვიდობებით, გრძელდება შუა დღე ფესტივალი აღდგომიდან ამაღლებამდე დღეიდან იწყება ამ ცოტა ხანში ამ თემით ბრუნდებით. Дробить.